თავი მეთექვსმეტე. აჰა, წარმოგიდგენთ ჩვენს დას ფიბეს, რომელიც არის კენქრელთა ეკლესიის მსახური. რათა მიიღოთ იგი უფალში, როგორც წმიდებს შეეფერება და დაეხმაროთ ყველაფერში, რაც დასჭირდება თქვენთან, ვინაიდან ისიც ბევრის შემწე იყო და პირადად ჩემიც. მოიკითხეთ პრისკილა და აკვილა, ჩემი თანამშრომელნი ქრისტე იესოში, რომელნიც თავს წირავდნენ ჩემი სიცოცხლისათვის და რომელთაც არა მარტო მე ვემადლიერები, არამედ წარმართა ეკლესიებიც და მათი საშინაო ეკლესიაც. მოიკითხეთ ჩემი საყვარელი ეპენეტოსი, რომელიც აზიაში პირველი ნაყოფია ქრისტესათვის. მოიკითხეთ მარიამი, რომელმაც ბევრი იშრომა თქვენთვის. მოიკითხეთ ანდრონიკე და იუნია, ჩემი ნათესავები და ჩემი თანატყვეები, რომელნიც განთქმული არიან მოციქულებს შორის და ჩემზე უწინაც ირწმუნეს ქრისტე. მოიკითხეთ ამპლიასი, ჩემი საყვარელი უფალში. მოიკითხეთ ურბანოსი, ჩვენი თანამშრომელი ქრისტეში და ჩემი საყვარელი სტაქისი. მოიკითხეთ ქრისტეში გამოცდილი აპელესი. მოიკითხეთ არისტობულეს შინაურნი. მოიკითხეთ ჩემი ნათესავი იროდიონი. მოიკითხეთ ნარკისუსის შინაურნი, უფალში მყოფნი. მოიკითხეთ უფალში მშრომელები, ტრიფენა და ტრიფოსასი. მოიკითხეთ საყვარელი პერსისი, რომელმაც ბევრი იშრომა უფალში. მოიკითხეთ უფალში რჩეული რუფუსი და დედა მისი, და ჩემი. მოიკითხეთ ასინკრიტესი, ფლეგონი, ერმესი, პატრობასი, ჰერმასი და მათთან მყოფი ძმები. მოიკითხეთ ფილოლოგოსი და იულია, ნირიასი და მისი და, ოლიმპასი და მათთან მყოფი ყველა წმიდა. მოიკითხეთ ერთმანეთი წმინდა ამბორით. მოკითხვას გითვლით ქრისტეს ყველა ეკლესია. შეგაგონებთ ძმანო, მოერიდეთ მათ, ვინც განხეთქილებასა და საცდურს ქმნის, წინააღმდეგ იმ მოძღვრებისა, რომელიც თქვენ ისწავლეთ და ზურგი აქციეთ მათ. ვინაიდან ასეთი ადამიანები ემსახურებიან არა ჩვენს უფალს იესო ქრისტეს, არამედ თავიანთ მუცელს და ლამაზი სიტყვებით და მოფერებით აცდენენ უმანკოთა გულებს. რადგან თქვენი მორჩილება ყველასათვის ცნობილია. ამიტომ მოხარული ვარ თქვენს გამო, მაგრამ მინდა რომ ბრძენი იყოთ სიკეთისათვის და უბრალონი ბოროტისათვის. ხოლო მშვიდობის ღმერთი მალე თქვენს ფეხთით შემუსრავს სატანას. ჩვენი უფლის იესო ქრისტეს მადლი თქვენთანაა. ამინ. მოკითხვას გითვლიან ჩემი თანამშრომელი ტიმოთე და ჩემი ნათესავები ლუკიოსი, იასონი და სოსიპატროსი. მოკითხვას გითვლიან უფალში ტერტიუსი, რომელმაც დავწერე ეს წერილი. მოკითხვას გითვლიან ჩემი მასპინძელი გაიოზი და მთელი ეკლესია. მოკითხვას გითვლიან ქალაქის ხაზინადარი ერასტოსი და ძმა კვარტოსი. ჩვენი უფლის იესო ქრისტეს მადლი ყოველ თქვენგანთან. ამინ.